გამარჯობა, ეს არის თამაში შექმნის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 7. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსნით, როგორც წინა ვიდეო გაკვეთილში ვთქვით, arrays და lists შეგვიძლია ეს ცვლადები წავშალოთ. როგორც ხედავთ, ერთი და იგივე რაღაცას ვიმეორებთ ხშირად. ამის გასაკეთებლად სხვა გზები არსებობს. მაგალითად, შეგვიძლია შევქმნათ array, რომელიც შეინახავს ჩვენ პასუხებს თუ კითხვებს. Array შეიძლება შეიცავდეს ნებისმიერი ტიპის ცვლადს, მაგალითისთვის შევქმნათ integer array. დავიწყოთ ჩვეულებრივ int-ის შექმნით, რომ მივუთითოთ, რომ ეს array-ია, უბრალოდ ვწერთ კუთხოვან ფრჩხილებს გვერდზე. შემდეგ ვარქმევთ სახელს. და სულ ეს არის. ჩვენ შევქმნით array, რომელიც შეინახავს ინფორმაციას ცვლოვანებებზე. შეგვიძლია არა მარტო კოდში მივუთითოთ ამ array-ში ღირებულებები, ასევე თავიდან, როდესაც ვქმნით, მივუთითოთ უდრის და ბრეკეტებში წერთ იმ ღირებულებებს და რამდენსაც გვინდა იმას. მაგალითად, წლოვანები ჩავწეროთ 18, 25, 22, 40, 23. ეხლა ჩვენ array-ს აქვს 5 ღირებულება, მაგრამ ათვლა იწყება 0-დან. მაგალითად, 18 არის 0, 25 არის 1, 2, 3 და 4. მაგალითად, კონსოლში გვინდა რომ გამოვიტანოთ წლოვანება, რომელიც არის 18. წერთ debug log. Debug log და ამ ფრჩხილებში წერთ array-ის სახელს age array. შემდეგ აუცილებლად კუთხოვან ფრჩხილებს, რაც array-ს აღნიშნავს. ხოლო ამ ფრჩხილებში წერთ index, რომელი ღირებულებაც გვინდა რომ გამოვიტანოთ. მაგალითად, თუ გინდა რომ 18 გამოვიტანოთ, წერთ 0-ს და ჩავწეროთ 0. 0. ეხლა როდესაც თამაში გავუშვებთ, კონსოლში გამოვა 18. ნუ ცადოთ. ჩავწოთ და დაბლა დაწერთ 18, როგორც ხედავთ. ეს ნიშნავს, რომ RM იმუშავა ჩვეულებრივ. ეხლა თქვენით სადეთ, მაგალითად გვინდა 40-ის გამოტანა კონსოლში, როგორ უნდა გააკეთოთ ეგ? დააპაუზეთ და წადეთ და თუ არ გამოგივიდათ, განახებთ. გადავთვალოთ ჩვეულებრივ 0, 1, მეორე, მესამე. 40 არის მესამე, ამიტომ წერთ ინდექსში 3. და ეხლა თუ ახლიდან გავუშვებთ თამაშს, ამოაგდებს 40. იმედია პრინციპს მიხვდით. ეს არის array და ახლა გადავიდეთ უკვე C-ზე, list. Array-ისგან list-ი ოდნავ განსხვავდება იმით, რომ list-ის რაოდენობა, ინდექსების რაოდენობა ადვილად იცვლება, ხოლო array-ი უფრო სტატიკურია და ჩვენ უფრო list-ის გამოყენება დაგვჭირდება კითხვა-პასუხების შესანახად, რადგან შეიძლება გქონდეს 20 ან 100 კითხვა-პასუხი ჩვენ ბაზაში. და ამისთვის array-ს თუ გამოვიყენებთ, შევუზღუდავთ ჩვენ თავს იმ მოქნილობას, რაც list-ს აქვს და array-ს არ აქვს. ლისტი რო შევქნათ, უბრალოდ წერთ სიტყვა list სიას. შემდეგ ვხსნით ნაკლებ მომედობა სიმბოლოებს და ამაში ვწერთ ცვლადის ტიპს, რა ცვლადების შენახვაც გვინდა ამ სიაში. ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს integer-ი. Ну, integer-ების გარდა, როგორც array-ში, ასევე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა ცვლადები ან game object-ებიც კი, როგორც არის სურათები, text game object-ები თუ sound effect-ები, ანუ ხმის ეფექტები და მრავალი სხვა. შემდეგ ვარქმევთ სახელს წლების სია უდრის. ოდნავ განსხვავდება C შექმნა array-ისგან, რამოდენიმე ნაბიჯის დამატება გვჭირდება. აქ უბრალოდ უნდა მივუთითოთ new, ახალი რომ იქნება ის. აქ უნდა მივუთითოთ keyword-ი new, list, რომ ახალი სია იქნება, integer-ის ტიპის. და შემდეგ უწერთ ჩხილებს. და ამის შემდეგ ხსნით ბრეკეტებს. და ამ ბრეკეტებში უწერთ უკვე ღირებულებებს. შეგვიძლია serialized field-ი გავხადოთ, რომ ინსპექტორში შევძლოთ წლების დამატება. და ახლა debug log-ში გამოვიტანოთ 2002 წელი. ჯერ თქვენით სადეთ, იგივე პრინციპია. წერთ უბრალოდ debug log. ჩხილები. შემდეგ C-ის სახელს წერთ. list. და აქ შეიძლება შემცდარიყავით და აგერჩიათ მეტობა ნაკლებობის სიმბოლო, მაგრამ როგორც array-ში, აქაც იწერება კუთხოვანი ფრჩხილები. და აქ უბრალოდ წერთ index, ანუ იმ რიცხვს, რომელ ადგილით გვინდა რომ გამოვიდეს კონსოლში. მაგალითად 0,
1 და 2. 202 თუ გინდა, აკვწერთ 200-ს. Და ეხლა წესით, კონსოლში რო გადავალთ, უნდა გამოიტანოს პირველი 40 და შემდეგ უნდა გამოიტანოს 2002. Нахот ту имушаებს. Чавртот. Როგორც ხედავთ, გამოიტანა 40 ჩვენი array-დან და ჩვენი C-დან გამოიტანა 2002. Როგორც გვახსოვს, ჩვენ შევქმნით ლისტი როგორც serialized field-ი, ამიტომ გადავიდეთ კონტროლერში, სადაც ჩვენი სკრიპტი მიმაგრებული გვაქვს და ჩამოშალოთ ჩვენი C-ა. Და როგორც ხედავთ, აქ ხატია პლუსი და ჩვენ შეგვიძლია რამდენი წელიც გვინდა იმდენი დავუმატოთ. Да, амитома გამოსადეგარი C-ის გამოყენება. Ჩვენი კითხვა პასუხისთვის, რადგან აქვე ჩავუმატებთ ჩვენ კითხვებს და ჩვენ პასუხებს, როდესაც შევქმნით ჩვენ მუშა კოდს და ძალიან გაგვიანდულებს ეს პროცესი. Და არ დაგავიწყდეთ ხოლმე, რომ ეს გათიშოთ თამაში, რადგან ეხა მაგალითად ვცადეთ შენახვა და დაწერა You must exit play mode to save the scene. სცენას ვერ შევენახავთ, რადგან აქ რაცულებებსაც გადავახორციელებთ, თუ თამაში ჩართულია. Ყველაფერს გაუქმს, როდესაც გავთიშავთ. Მაგალითად, ეხა თუ გავთიშავ, ისე უკან დააბრუნებს, სანამ რამე შევცვლიდი. Ანუ თუ რაიმეს დამატება და შეცვლა გვინდა, გათიშული თამაშიდან უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და ჩართულ თამაშზე მარტო იმ შემთხვევაში შევიძლია რაღაცები შეცვლა, თუ უბრალოდ გატესტვა გვინდა, როგორ იმუშავებდა ეს, რომ სხვანაირად გავუკეთებინა. Იმედია, ყველაფერი გასაგებია, რითი განსხვავდება array და C-ა. მადლობა ყურადღებისთვის. Თუ მოგეწონათ, დაგეხმართ ეს ვიდეო. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. მომავალში ხვდებით.